2019 წლის მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი, მარნეულის მეორე საჯარო სკოლის ქართულის როგორც მეორე ენის და ისტორიის მასწავლებელი გიორგი ჭაუჭიძე გახდა. ხუთ ფინალისტ შორის კი ბათუმის მესამე საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი მაია მენაბდეც მოხდა. მასწავლებლის ეროვნული ჯილდო უკვე მესამე წელია რაც სტარდება და მისი მიზანი მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციაა. ჩვენი გადაცემა აღნიშნული ჯილდოს მხარდამჭერია და პერიოდულად ზოგად საგანმანათლებლო სივრცეში მიმდინარე პროცესებს აქტიურად ვაშუქებს სხვადასხვა საშუალებებით. წლევანდელი ჯილდოს მფლობელი გიორგი ჭაუჭიძეა, პირდაპირ ეთერში სკაიპის საშუალებით შემოგვიერთდება ის და მასთან ერთად ვისაუბრებთ აღნიშნული ჯილდოს შესახებ, აგრეთვე ვნახავთ როგორ დახვდნენ უკვე წლის მასწავლებელს მშობლიურ სკოლაში და გიორგისთან განათლების სისტემაში მასწავლებლის გამოწვევებს და საჭიროებებს მიმოვიხილავთ ასევე მოგვიანებით კი მაია მენაბდე შემოგვიერთდება სტუდიაში და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს განათლების პოლიტიკის შესახებ. გიორგი, ჩვენ გვერდება სკაიპის საშუალებით პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამომშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? გამარჯობა. მე მეც კარგად თქვენ თუ ჩვენც ასე პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებას, ნაყოფიერებულ სამასწავლებლო პრაქტიკას გისურვებთ, რა თქმა უნდა, და მოკლედ კიდევ ერთხელ გილოცავთ. და საუბარი უნდა დავიწყოთ აღნიშნული ჯილდოს შესახებ. პირველ რიგში, როგორც ჩვენ შესავალში გავაკეთეთ, მთავარი ამ ჯილდოს მოტივაციის წყარო არის პოპულარიზაცია მასწავლებლის პროფესიის და ასევე მასწავლებლების წახალისება, მათი მხარდაჭერა და ეს ვთქვათ ენთუზიაზმის გაზრდა. აი თქვენ შემთხვევაში ვთქვათ რა ემოციები დაგხვდათ, როდესაც სკოლაში დაბრუნდით, ჩვენ ვიცით დაგხვდათ სკოლის მოსწავლეები და როგორ გრძნობთ თავს მოკლედ ახლა რა ვითარებაში ხართ თქვენ წლის მასწავლებლად დასახელდით? ო, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ, თქვენს მაყურებელს ასევე, რომ დაინტერესდით ჩემით. მართალია, არის ნამდვილად სასიამოვნო გრძნობა, როდესაც ერთი კონკურსში მონაწილეობ ადამიანი და შემდეგ ხდები ამ კონკურსის გამარჯვებული, ასე რომ მართალობით რა არ არის გასაკვირი თუ გეტყვით, რომ საკმაოდ სასიამოვნო გრძნობაა. მაგრამ ამასთანავე არის რაკოული პასუხისმგებლობაც, რომ ისან გძნობ თავს რაღაცნაირად, რომ მობილიზება გაუკეთოს საკუთარ ძალებს და ასე შემდეგ. რა შეიძლება დახვედრას, რა თქმა უნდა, ჩემი სკოლის მასწავლებლებიც, მოსწავლეებიც ყველა გახარული იყო ძალიან. კონკრეტულად, როდესაც მივედი ორშაბათ სკოლაში, რა თქმა უნდა, მომილოცა ყველამ, ბავშვებმაც, მასწავლებლებმაც. შეულებრიოდ გაკვეთილზე შევედი, პირველი გაკვეთილი მქონდა და მოულოდნელად ცოტა ხნის შემდეგ დაირეკა ნაადრევად დარეკეს ზარი და რაღაცნაირად ეზოში იყო ყველა შეკრებილი და აღნიშნეთ ერთგვარად ჩვენი გამარჯობა. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სკოლის გამარჯობა პრინციპში, ჩემი კოლეგებისა და ჩემი მოსწავლეების გამარჯვებაც. ბატონ გიორგი, მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ ზოგადად პროფესიის შესახებ საუბარი, რას ნიშნავს იყო მასწავლებელი საქართველოში. განსაკუთრებით საინტერესოა, როდესაც ხართ მასწავლებელი რეგიონში და შეიძლება არ ქონდეთ ყველა იმ რესურსთან ხელმისაწვდომობა, რაც სხვა ქალაქებში შეიძლება იყოს. თქვენ გაქვთ მრავალწლიანი გამოცდილება სწავლების და რო გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება, ძირითადად რა მეთოდებს იყენებდით ამ წლების განმავლობაში და როგორ ცდილობდით, რომ თქვენი საგნებით უფრო მეტად დაგეინტერესებინათ ახალი თაობა? კი ბატონო, უბრალოდ ისეთი და იმდენი საკითხია, ხო, მე მგესმით, რომ ცოტა რთულია ამაზე საუბარი ასე შემჭიდროებულ ვადებში, მაგრამ რა შეიძლება საქმიანობას, მასწავლებლის საქმიანობას. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის პირველ რიგში შრომა, ძიმე შრომა. ერთი მხრივ ეს არის ინტელექტუალური შრომა, რა თქმა უნდა, როგორც ცნობილია, მაგრამ ამავე დროს ეს ფიზიკურადაც დიდ ენერგიას მოითხოვს ადამიანისგან, მასწავლებლისგან ზოგადად. რაც შეეხება რეგიონებს და ვთქვათ იგივე ცენტრალურ ადგილებს და უშად, დღესდღეობით ფიქრობ ამ მხრივ, ან ეს არ არის ერთგვარად განმასხვავებელი, იმიტომ რომ ციფრული ტექნოლოგიები რაღაცნაირად ფარავს ამ განსხვავებას. ან ის მომინდა, რომ რა თქმა უნდა დღეს სკოლებში არის ბევრი საჭიროება
ანუ არის სიმწირე რესურსული თუ ასე შემდეგ და ეს ჩემი აზრით შეეხება როგორც რეგიონების სკოლებს ასევე დედაქალაქის სკოლებსაც. მაგრამ სწორია თქვენი აქცენტი, რომ განსაკუთრებული ყურადღება ამ მიმართულებით ნამდვილად ჭირდება რეგიონებს. რაც შეეხება იმ რაიმე მეთოდებს და სიახლეებს, რომელსაც მე ვიყენებ ჩემს მოსწავლეებთან, მართალია ამ მიმართულებითაც ამ საკითხზე აქცენტის დასმაც სწორია, იმიტომ რომ გარდა იმ შემოთავაზებული ვთქვათ რესურსებისა, რაც არსებობს სკოლაში, ყველა სკოლაში, მოსწავლის დაინტერესების მიზნით საჭირო არის კიდე მასწავლებლის მიერ დამატებით მოფიქრება იმ ორიგინალური ან გამორჩეული ან საინტერესო მეთოდის, აქტივობის თუ რესურსის, რომელიც უფრო მეტად ჩართავს მოსწავლეებს გაკვეთილებზე. და მთავარი არის სწორედ ეს, რომ მოსწავლე ჩაერთოს ინტერესით ერთი მხრივ. და მეორე მხრივ, თუ კი მიახლოს მასწავლებელი იმასაც, რომ ეს ინტერესი დაკავშირებული იყოს მოსწავლის სიამოვნებასთან, აი ეს იქნება და ეს გონია მასწავლებლის გამარჯვება. ესეთ გაკვეთილი არის სიამოვნების მომტანი მასწავლებლის. დიახ, გიორგი, თქვენთან აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ რეგიონში, სადაც ასწავლით, რეგიონი, რომელიც დასახლებულია ეთნიკური უმცირესობებით, თქვენ ასწავლით ქართულს და ასევე ისტორიას. საინტერესოა აი ყოველდღიური პრაქტიკის შესახებ როგორ ვისაუბროთ, თქვათ, რა არის ის გამოწვევები, რომ მაქსიმალურად დაიძლიოს ძალიან მოკლე ვადებში და რა გჭირდებათ იმისთვის, რომ თქვათ, ეს იქნება ტექნიკური რესურსი, იქნება ეს იქნება თუნდაც მასწავლებლების რესურსი რაოდენობა იმისთვის, რომ ეთნიკური უმცირესობებისთვის მაქსიმალურად თქვათ უფრო ესე ვთქვათ ეფექტიანად და ეფექტურად შევთავაზოთ ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული მასალა. მადლობა, აი ამ აქცენტისთვისაც მადლობა, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი მოტივატორი, რის გამოც მე ამ კონკურსში მონაწილეობდი, იყო სწორედ ის, რომ მინდოდა და მინდა ახლაც, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, რა მეტმა მედია საშუალებამ ისაუბროს სწორედ ამ სფეროს შესახებ, ანუ გულისხმობ ეთნიკური უმცირესობების სკოლებში არსებულ მდგომარეობაზე და ამ მიმართულებით გამოკვეთილ საჭიროებებზე. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი მოქალაქეთა მნიშვნელოვანი ნაწილი ჯერჯერობით არ არის სრულფასოვნად ჩართული, ინტეგრირებული საერთო ქართულ საზოგადოებაში და ამ მიმართულებით არის სწორედ სკოლის ერთ-ერთი გამოკვეთილი ფუნქცია, ხო? ამ მიმართულებით არის გასაკეთებელი ბევრი საქმე და სკოლას ამ შემთხვევაში უჭირავს საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი. იმიტომ რომ დღეს უკვე შეგვიძლია, როგორც საქართველოს, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს, აი სწორედ სკოლის ინსტრუმენტის გამოყენებით ისეთი მექანიზმები, ისეთი საშუალებები შეესთავაზოს ჩვენს თანამოქალაქეებს, რაც უზრუნველყოფს მათ სრულფასოვან ინტეგრაციას საერთო ქართულ საზოგადოებაში. მთლიანად ქართული საზოგადოების ორგანული ნაწილი, რომ გახდეს ყველა სრულფასოვნად. მე იმას არ ვამბობ, რომ თითქოს თქვათ რაღაც წინაპირობების ან რაღაც დაბრკოლებების წაყენება არის საჭირო ამ. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი თანამოქალაქე არის სრულუფლებოვანი წევრი ჩვენი ქართული საზოგადოების ერთობის, ასე ვთქვათ, მაგრამ ხომ ხვდებით, ვსაუბრობ უფრო მეტად ინტეგრირებასა და უფრო მეტად გამოვლენაზე, თუნდაც უფრო მეტად ერთმანეთის გაცნობაზე, რაც ჩემი აზრით ჯერ კიდევ არის საჭირო. და ამაში გარდა სკოლისა, სხვა შორის აი თქვენი მედია საშუალებას, მე მოკლედ ზოგადადაც და მედიას აქვს საკმაოდ დიდი როლი. ბატონ გიორგი, თქვენ საუბრობთ სკოლის მნიშვნელობის ფუნქციის შესახებ და ამ ხრივ ძალიან საინტერესოა სხვადასხვა ქვეყნის მაგალითი. ზოგი ქვეყანა ამბობს, რომ სკოლა უნდა ამზადებდეს ცხოვრებისთვის, ზოგი ფიქრობს, რომ სკოლა ბავშვებს უნდა ამზადებდეს ცხოვრებისთვის, ზოგი საერთოდ ფიქრობს, რომ სკოლა უბრალოდ გამოცდებისთვის უნდა ამზადებდეს ბავშვებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მთავარი ფუნქცია უნდა ქონდეს სკოლას მომავალი თაობებისთვის? ხო, გამოცდები თვითმიზანი არ შეიძლება ალბათ იყოს, ხო? თუმცა სკოლას ვინც დაამთავრებს,
ნამდვილად უნდა შეეძლოს ეს გარკვეული გამოცდების ჩაბარება. თუმცა არ ვიცი მე თქვენ რა იყოს ესები პირდაპირ თუ გადატანით მნიშვნელობით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ორივე მნიშვნელობით გარკვეულწილად უნდა მოამზადოს. ასე რასაკვირველია ცხოვრებისეული გამოცდებისთვისაც, ხო, ეს უნდა შეეძლოს. მაგრამ მოდი ვთქვათ, ცოტა არ იყოს იმ სირთულეებზეც და იმ მდგომარეობაზე, რომელიც არის ამჟამად. მე მგონი ყველა ადამიანს უჩნდება და აქვს ის განცდა, რომ დღეს სკოლა ვერ პასუხობს ბევრ მოთხოვნაზე, ხო? აი თუნდაც აი ისე ხბადაღებული რამეც კი, როგორც თქვენ ბძანეთ ახლა ამ შემთხვევაში, მაგალითად კურსდამთავრებულების მიერ ერთიანი ეროვნული გამოცდის ჩაბარება უმაღლესი სწავლის გასაგრძელებლად, ხო? რა დასანალია და ბევრ შემთხვევაში ამისთვის არ არის ხოლმე საკმარისი 12 წლიანი საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, შრომა მოსწავლის მხრიდან. ხვდებით ალბათ, რასაც გულისხმობ, ხო? და ბევრ მოსწავლეს და მათ მშობელს უწევს დამატებითი მომსახურების გაწევა ამ მიმართულებით. ეს ერთი, რა თქმა უნდა, რჩება ერთ-ერთ პრობლემად და მოსაგვარებელ საკითხად, ხო? ანუ თუ გავითვალისწინებთ იმ დონეს, რაც არის მისაღებ გამოცდებზე და როდესაც ამასაც, ამის დაძლევასაც ვერ ახერხებს მოსავლთა მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს მემაჩნია, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა და ამ მიმართულებით ბევრი რამე კიდევ გასაკეთებია. და გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დონეს და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ერთ რამეს დავამატებ თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ ჩვენ. როგორც აღნიშნეთ, თქვენ გეყოლებათ ახლა აი ამენაზე დიდი მოკითხვა და სიყვარული გადაეცით ჩვენ. კი, აი თქვენც გისმენთ სტუდიაში ახლა და მადლობა თქვენ გაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ.